მადლობა ღმერთო, ჩვენი სახელით რომ ალამაზებ ცხოვრებას, შენ სასწაულ მშვენიერ გარემოს. ღმერთო, მადლობა, მადლობა მზეო, სითბოსთვის და რომ გვავსებ შენი მჭრეტელი სხივებით, სიცოცხლით, მადლით, ნათებით, მზეო, მადლობა, თვარეო, მადლობა, იდუმალ შიშს, შენსას მადლობა, გარდამავალი ნათებით, დაკლებით მატებით დროში, მადლობა შენ, მადლობა ქარო, გაიყოლე დარდი ჩვენი, როგორც მოგესურვება ისე მოქმედებ, არჩევ კარგს, ავს, ნაწილაკებად, წმენდ ასუფთავებ გარემოს, შიდ ჰავას, გრიგალად ხარ ამისთვის, ქარო, მადლობა, მადლობა ცეცხლო ფერისთვის, თბილად გიზგიზებ, ისი გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებ, ალო მადლობა, წყალო მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირის გნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის, მადლობა, წყალო, მადლობა დედა, მიწავ, რომ გამყარდი ცაში განთავსდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მადლობა მიწაო თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე, სიმწვანეზე, მადლობა შენ. სურნელად გვეფქვევა შენი ნაყოფი, იმედი გვეძლევა, მადლობა, მადლობა, მიწაო, მადლობა, მზეო, მადლობა, ქარო, მადლობა, მთვარე ხარ, მადლობა, ნინო, მადლობა. პირველი ფსალმუნი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოსა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უჯულოთასა არა დაჯდა, არამედ ჯულსა უფლისასა არს ნება იმისი და ჯულსა მისა ზრახავ, იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარსა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რა იცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარსა მტვერი, რომელ აგავის ქარმა პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. ფსალმუნი მესამე. უფალო ღმერთო, რად გამბრავდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა, არა არს ცხოვრება იმათი ღვთისა მიერ მისისა, ხოლო შენ ღმერთო წე ჩვენ და ხარ, დიდება ჩვენ და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა, ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად ყავთ და შესმა ჩვენი მთით წმინდით მისით. დავწევ, დავიძინე, განვიღვზე, რამე თუ უფალი წე გვეყო ჩვენ, არა შეგვეშინოს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთ ეგი გარე მოგვისვეს ჩვენ. აღდე ღმერთო გვასხოვნე, ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველი, რომელნი გვემტერნეს ჩვენ ამაოდ. კბილი ცოდვილთანი შენ შემუსრე, უფლისაი არ ცხოვრებაი, დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულის შრომითა შენითა გვამხილებ, ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი, გვიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურნი ვართ, განკურნე უფალო, რამე თუ შეგვიწვის უნდა ძვალნი ჩვენი და სული ჩვენი შეწრწუნდა ფრიად და შენ უფალო ვიდრე მდის მოიქეს ღმერთო, იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობისა შენისასა, რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ, დავშვერით სულთქუმითა ჩვენითა, დავბანოთ მარად ღამეს ხედარი ჩვენი, ცრემლითა ჩვენითა სარესელი ჩვენი დავალტოთ. განრისხდა გულისწრომითა თვალი ჩვენი, განკუფთით ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთა, განგვეშორენით ჩვენგან ყოველი მოქმედნი უჯლოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისა. უფალმან ისმინა ვედრებისა ჩვენისაი, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა, ცხვენოდენ და შეწუნდნენ ყოველი მტერნი ჩვენნი. ამინ. მართლ უგუნ იქცე და ცხვენოდენ ფრიად და მსთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ფსალმუნი მერვე. უფალო, ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი, ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი, ზესკნელსათა, პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა, დამტკიცე ქებაი მტერთა შენთათა, რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი, რამე თუ ვიხილეთ ცანი, ქმნულნი თითთა შენთანი, თოვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას. დააკლე იგი მცირეთ რამე ანგელოსთა, დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ჰყავ იგი, და დაადგინ იგი ზედა ქმნულ სახელთა შენთასა, ყოველივე დამორჩილე ქვეშე ფეხთა მისთა, ცხოვარი და ზროხაი ყოველივე, მერმეცა და პირუტყვნი, ველისანი, ფრილმელნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ღვთასა. უფალო, ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი, ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიე. ამინ. ფსალმუნი მეთორმეტე. ვიდრე მდის უფალო დაგვივიწყებ სრულიად, ვიდრე მდის გარე მიიქცევ პირსა შენსა, ვიდრე მდეს ვისთვის დავიხსნეთ ზრახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე, ვიდრემდის ამაღდებოდეს მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე, შეგესემინ ჩვენი უფალო, ღმერთო ჩვენო, განანათლენ თვალნი ჩვენი, ნუ უკუე დავიძინოთ სიკუდით, ნუსა და თქვას მტერმან ჩვენმან, მრე ვეყავ მას, მაჭირვებელი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა, კეთილის ყოფილსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა ღვთისა მაღლისასა. ამინ. კიდევ უფალს. სალმუნი მე-14. უფალო, ღმერთო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდის სიმართლესა და იტყოდეს ჭეშმარისა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არსა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედა არა მოიღო, შეურას არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუსოს მოყვასა მისა და არა ეცრუოს, ვერსვლი მისი არა მისზე აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე იგი არა იზრას მარად ჟამს. ამინ. ამინ, დიდება უფალს. ღვთამისთები ჩვენ რაც გვინდა. ფსალმუნი მე-16. ლოცვა მეფისა. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩემისა, მოხედენ ვედრებასა ჩემსა, ყურად იღე ლოცვისა ჩემისა, არა ბაგეთაგან ზაკუალთა, პირით შენით განმართლებაი ჩემი გამოვედინ და თვალთა ჩემთა იხილეთ სისწრფოებაი, გამოსადე გული ჩემი, განიხილე, ღამე გამომაპყურვე მე და რა იპოვა ჩემთანა სისრუვე, რაითა არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთა ისა, დავისვენ ჩვენ გზანი ფიცხელნი, დამტკიცენ ფეხნი ჩვენი ალაქთა შენთა, რაითა არა შეგვიბრკუმენ სვლანი ჩვენი, ჩვენ ღაღად ვყავთ, რამე თუ ისმინე ჩვენი ღმერთო, მოყავ ჩვენ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩვენთაი, საკვირველო ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთან ღვთომთაგან, მარჯვენისა შენისათა, დაგვიცევ უფალო, ვითასა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დაგვიფარო, პირისაგან უხვთოთ აისა, რომელი გვაჭირვებდეს, მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოისვეს და ძმელი თვისი შეიყენეს, პირი მათი იტყო და ამპარტავნებასა განგვაგდეს და ესერა მოგვიცვეს, თვალნი მათი ყნეს დადრეკილ ქვეყანად, შეგვრაცხეს, ვითასა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარსა ლეკვი ლომისაი იყოფებინ რაი ფარულთა, აღდე უფალო უსწრბე მათ და დააპკორენ იგინი და იხსენ სული ჩვენი, უხთოთაგან მახვილითა შენითა, მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო, მცირედთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მასა და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუსელი მათი, განძღეს შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა, გამძღეთ გამოჩინებასა დიდებისა შენისა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ჰაც და მარადის და მრავალჟამიე. ფსალმუნი 22. უფალი არს წემსი ჩვენი და ჩვენ არა იგვაკლდეს, ადგილსა მწვანვილსა მუნ დაგვამკვიდრა, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდა, მოაქცია სული ჩვენი და გვიზღოდა ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელისასა ღვთისასა. ვიდოდი დღათუ შორის აჩდილთა სიკვდილისათა არა შეგვეშინოს ბოროტისაგან, რამ თუ შენ ღმერთო ჩვენთანა ხარ, კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამას ნუგეშინის ქცეს. განგვზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენმან დაგვათრო, ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი ღმერთო, თანამავალ გვეყავ ჩვენ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა, დამკვიდრება ჩვენ და სახლსა ღვთისასა განგზობასა დღეი თასა. ამინ. გოდება ფსალმუნი 51. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე, სიცრუესას რახავს ენაი შენი, ვითარცა მახვილი აღლესულ ყავ შენ ზაკვაი, შეიყვარე სიბოროტე უფრო ისახიერებისა და სიცრუე უფრო სიმართლისა სიტყვისა, შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენა იმ ზაკვარი ამისთვის დაგამხუას შენ ღმერთმა სრულიად აღფხურას და განხადო შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანით ცხოველთაით, იხილონ მართალთა და შეშინოს და მასე და იცინ ოდიან და თქვან, აჰა, ესე რა კაცი, რომელმან არა ყო ღმერთი მწემისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა, ხოლო ჩვენ ვითარსა ზეთის ხილი ნაყოფიერი სახლსა ღმრთისასა, ვესავ ჩვენ წყალობასა უფლისასა მარად ჟამს, გაღიაროთ შენ ღმერთო, რამე თუ ჰყავ და დაუთმოთ სახელსა შენსა, რამე თუ ტკბილ არ წინაშე წმინდათა შენთა. უფალო, ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინი აღვირში მამები, ხვამლსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგძნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯო ოჯახებში მათთა ზეთა და იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა. ღვენთე მათი ზარღვები, აბღავლე უფალო მტერი ჩვენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა, სული შენი, ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიცა სული დაიძლოს და განდიდეს სახელი შენი, მათი თესლი, ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრი დამატლე მათი ნაღვირალი, მოდგმა გამყიდველისა ღვთისასა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით წყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან ესმით ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ცნება პირველი, მე ვარ უფალი ღმერთი შენი, და არა იყვნენ შენ და ღმერთი უსხონი ჩემსა გარეშე. მეორე, არ აქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი, რაოდენი არს ცათა შინაზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა მესამე. მეოთხე, მოიხსენე დღე იგი შაბათაი და წმინდა ყავი იგი, ექვს დღე იქმოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი, არს უფლისა ღვთისა შენისა პატივეც. მეხუთე, მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილი გეყო შენ და დღეებზე იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე, არა კაცყლა. მეშვიდე, არა იმრუშო. მერვე, არა იპარო. მესხრე, არა ცილი სამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა. მეათე, არა გული გითხუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითხუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა სასხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს ადამიანო. ფსალმუნი 60. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისა, მოხედე ჩვენსა ლოცვასა, კიდითგან ქვეყანისაით შენ და ღაღად ვყავ, მოწყინებასა გულისა ჩვენისა, კლდესა ზედა აღვამაღლე, გვიძღოდე ჩვენ ღმერთო, დაიყავ ჩვენ და სასო, გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტრისასა. დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა მარად ჟამს, დავეფაროთ ჩვენ საფარვესა ფრთეთა შენთასა. რამე თუ შენ ღმერთო ისმინე ლოცვათა ჩვენთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშთა სახელისა შენისასა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისნი მიდღედმდე ნათესავითი ნათესავად, დადგრების მარადჟამ წინაშე ღვთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი, ესრეთ უგალობდეთ. სახელსა უფლისასა მარადჟამს და მიქცნეთ ჩვენ ლოცვანი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ ფსალმუნი ღმერთო გვიწყალენ ჩვენ და გვაკურთხენ ჩვენ, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალენ ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღიარებდნენ შენ ერნი ყოველნი, მხიარო იყვნენ და იხარებდნენ თესლნი. რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფუებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღიარებდე შენ ერნი ყოველნი, ქვეყანა მან გამოსცა ნაყოფი თვისი. გვაკურთხე ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო გვაკურთხე ჩვენ ღმერთო და ეშინოდენ შენგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აც და მარადის და ოქონი ექნისამდე. ამინ. ფსალმუნი ღაღადებდით ღმერთსა ყოველი ქვეყანაი, ჰმონებდით უფალსა სიხარულით. შევიდოდეთ მის წინაშე მხიარულებით და უწყოდეთ რამე თუ იგი თავადი არს, უფალი ღმერთი მან შეგვქმნა ჩვენ და არა ჩვენ, ხოლო ჩვენ ვართ ერი მისი და ცხოვარნი სამწყსო ისა მისისა. შევიდოდეთ ბჭეთა მისთა ახსარებითა და ეზოთა მისთა გალობითა, აღუარებდით მას და აქებდით სახელსა მისა. რამე თუ ტკბილარს უფალი და მარაჯამს არ წყალობაი მისი და თესლითი თესლამდე არს ჭეშმარიტებაი მისი. ამინ. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, შენ უფალო. ფსალმუნი ალელუია, უგალობდეთ უფალსა ყოველი თესლები და ავაქებდეთ მას ყოველი ერი, რამე თუ განძლიერდა ჩვენზე და წყალობაი მისი და ჭეშმარიტებაი უფლისაი ჰგიეს მარად ჟამს. ამინ. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, შენ უფალო შეგვიწყალე. გალობაი აღსავალთაი, აქა აკურთხევდით უფალსა ყოველნი ღვთისანი, რომელიც დგათ სახლსა უფლისასა ეზოთა სახლისა ღვთისა ჩვენისათა. ღამესა აღიფრხენით ხელნი თქვენი წმინდათ მიმართ და აკურთხევდით უფალსა. გვაკურთხოს ჩვენ უფალმან სიონით, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანაი. ამინ. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, შენ უფალო. ალელუია, აღუარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, აღუარებდით ღმერთსა ღმერთთასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, აღუარებდით უფალსა უფალთასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი. ალილუია. რომელმა ქმნა საკვირველი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, რომელმა ქმნა ცანი გულისხმის ყოფით, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, რომელმა დამტკიცა ქვეყანა წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი. ალილუია. რომელმა ქმნა ნათელნი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, მზე მფლობელა დღისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, მთოვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამესა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი. ალილუია. სამკვიდრებლად ქვეყანისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, რამე თუ სიმდაბლესა შინა ჩვენსა მოგვიხსენა ჩვენ უფალმან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, და გვიხსნა ჩვენ მტერთა ჩვენთაგან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი. ალილუია. რომელმან მოსცი საზრდელი ყოველსა ხორციელსა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, აღუარებდით ღმერთსა ცათასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი. ალილუია. აქებდით ღმერთსა წმინდათა შორის მისთა, აქებდით მას სამყაროითა ძალისა მისი საითა, აქებდით მას ძლიერებითა მისითა, აქებდით მას მრავლითა სიმდიდრითა მისითა, აქებდით მას ხმითა ნესტვისაითა, აქებდით მას ფსალმუნითა და ებნითა, აქებდით მას ბობღნითა და მწყობრითა, აქებდით მას ძნობითა და ორღანოითა, აქებდით მას წინწილითა კეთილის ხმითა, აქებდით მას წინწილითა ღაღადებისაითა, ყოველი სული აქებდეს უფალსა. ამინ. ამინ ღმერთო, დიდება შენს. დიდება შენს სახელს უფალო და მადლობა.